სასამართლომ ბიძინა ივანიშვილის 126 მილიონის ნაცვლად 63 მილიონი ლარი დააკისრა. სააპელაციო სასამართლომ ასევე გაანახევრა ქართული ოცნებისთვის მიქირავებული ავტომანქანების გამო დაკისრებული 22 მილიონი ლარიც. თუმცა აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ სასამართლომ გაითვალისწინა ივანიშვილის ადვოკატების სარჩელი და არგუმენტები. საქმე ეხება იმას, რომ კამპანია ეშენგეხება სფარგლებში 10 მაგი ოდენობის ჯარიმა 5 მაგით შეიცვალა. როგორც ჩანს, პროცესი ევროსასამართლოში გაგრძელდება. თამთა სანიკიძე იმყოფება სააპელაციო სასამართლოსთან. დღევანდელი პროცესის შესახების პირდაპირ ეთერში ისაუბრებს, თამთა აპირებს თუ არა ბიძინა ივანიშვილი 7 დღის ვადაში განახევრებული ჯარიმის გადახდას. ნათია, უშუალოდ სააპელაციო სასამართლოს დღევანდელი გადაწყვეტილების შემდეგ ბიძინა ივანიშვილს განცხადება ჯერ არ გაუკეთებია, თუმცა ჯერ კიდევ ორი დღის წინ მან თქვა, რომ ის ჯარიმის გადახდას არ აპირებს. დღეს სააპელაციო სასამართლომ საქალაქო სასამართლოს მიერ დაკისრებული ჯარიმა განახევრა და ბიძინა ივანიშვილს 159 მილიონი ლარის ნაცვლად 75 მილიონი ლარამდე ოდენობის ჯარიმა დააკისრა. ანუ უფრო კონკრეტულად 63 მილიონი ლარი იმის გამო, რომ გლობალ ტივიმ სატელიტური თეფშები დაამონტაჟა და 11.214.960 ლარი იმის გამო, რომ სასამართლოს გადაწყვეტილებით ბურჯი და ელიტა ბურჯი ივანიშვილმა საკუთარი პოლიტიკური ინტერესებისთვის გამოიყენა. დღევანდელ პროცესს კოალიცია ქართული ოცნებიდან თინა ხიდა შეესწრებოდა. ის ამბობს, რომ დღევანდელი გადაწყვეტილება ჯარიმის განახევრების მიუხედავად არის უკანონო, რადგან პროცესზე არ ყოფილა წარმოდგენილი არცერთი მტკიცებულება, რომელიც ივანიშვილსა და გლობალ ტივის ან ბურჯსა და ელიტა ბურჯს შორის რაიმე სახის კავშირს დაამტკიცებდა. სასამართლომ ვერ დაადგინა კავშირი კომპანია გლობალსა და ბიძინა ივანიშვილს შორის. და მეორე და მთავარი, ისჯება ადამიანი იმის გამო, რომ აკრძალული ტელევიზიების გადაცემა გახდებოდა შესაძლებელი საქართველოს რეგიონებში. ეს არის ერთადერთი მიზეზი მთელი ამ აბრაკადაბრასი, რაც დღეს სასამართლოში ხდებოდა. კამპანიაში ეს შენგეხება სფარგლებში კანონში შევიდა ცვლილება მათი მოთხოვნით და უცხოელების ძალიან აქტიური მხარდაჭერით 10 მაგი ჯარიმები გახდა 5 მაგი და მოსამართლემ უკუქცევითი ძალა მისცა, ვინაიდან უკეთესი პირობებია და ამიტომ ეხა 5 მაგი დააჯარიმეს და არა 10 მაგის. დღეს პროცესი 13 საათზე დაიწყო და საღამოს 8:15 წუთზე დასრულდა. თავდაპირველად მოსამართლე მის მიერვე მოთხოვნილი ის დასკვნა წარმოადგინა ექსპერტიზის, რომლის მომზადებაც ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროს გუშინ და თავადვე დაავალა. ამ ექსპერტიზას უნდა დაედგინა იყო თუ არა გლობალ ტივი სატელიტური თეფშების დამონტაჟების დროს რაიმე ბიზნეს მოგებაზე ორიენტირებული და როგორც დღეს დასკვნაში ეწერა, ეს არანაირ ბიზნეს მოგებაზე არ ყოფილა გათვლილი, რაზეც საკუთარი არგუმენტები ჰქონდათ ივანიშვილის ადვოკატებს, მათ რამდენიმე შუამდგომლობაც დააყენეს, მოითხოვეს მოსამართლის აცილება, აგრეთვე იმ ექსპერტის მოყვანა, რომელმაც ეს ამ ექსპერტიზის დასკვნა დადო, რადგან ადვოკატების მტკიცებით იქ სრულიად სხვა ციფრები იყო წარმოდგენილი, ვიდრე კონტროლის პალატის ოქმში. ასევე ივანიშვილის ადვოკატებმა მოითხოვეს საერთოდ საქმიდან კონტროლის პალატის ოქმის ამოღება იმ არგუმენტით, რომ ის ყალბი იყო და სიცრუის შემცველი, და აგრეთვე მოითხოვეს გლობალ ტივის იმ თანამშრომლის მოყვანა სასამართლო პროცესზე, რომელმაც სატელიტური თეფშების მონტაჟის პროექტი შეადგინა, თუმცა მოსამართლემ არცერთი ეს შემდგომლობა არ დააკმაყოფილა. ყოფილა დღევანდელ პროცესს ესწრებოდნენ ამერიკის საელჩოს, ასევე ევროკავშირის წარმომადგენლები, აგრეთვე არასამთავრობო ორგანიზაციის წევრები საერთაშორისო გამჭვირვალობიდან და ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციიდან, თუმცა მათ სხდომა დატოვეს ჯერ კიდევ გადაწყვეტილების გამოცხადებამდე, ანუ მას შემდეგ, რაც მოსამართლემ ივანიშვილის ადვოკატთა არცერთი შუამდგომლობა არ დააკმაყოფილა. სასამართლოს არ ჰქონდა არც მტკიცებულებები და არც კონკრეტული საკანონმდებლო რეგულაცია, რომელიც მას შესაძლებლობას აძლევდა მსგავსი გადაწყვეტილება მიიღო. ერთადერთი გადაწყვეტილება, რომელიც შეეძლო მიიღო სასამართლოს, იყო ის, რომ გაეუქმებია პირველ ინსტანციის სასამართლოს დადგენილება სრულად და არანაწილობრივ სასამართლოს აცილების შუამდგომლობის დაყენების პერიოდში სამივე პალატამ გადაწყვიტა, რომ დაეტოვებია დარბაზი. ეს არ ვიცი, მე იყო პროტესტის ნიშნა დატოვებული დარბაზი თუ რითი იყო გამოწეული. ეს იყო უპრეცედენტო შემთხვევა, რომელსაც საპროცესო კანონმდებლობა არ არეგულირებს. პოზიტიურად არაისახება იმაზე, რომ ადამიანებმა თბილის გარეთ ნახონ ალტერნატიული ინფორმაცია, მიიღონ სხვადასხვა საინფორმაციო საშუალებების მიერ ნაწარმოები პროდუქტი და მიიღონ ალტერნატიული ინფორმაცია ერთისი. საპ
სააპელაციო სასამართლოს დღევანდელი საჩივარი გადაწყვეტლება გასაჩივრდება უკვე სტრასბურგში, თუმცა ეს ჯარიმის გადახდას მაინც ძალაში ტოვებს. პროცედურის მიხედვით ჯარიმის გადახდის ვადა ამოიწურება კვირას, ამის შემდეგ უკვე საქმე გადაეცემა აღსრულების ბიუროს, რომელიც ივანიშვილს ნებაყოფლობით გადახდის კიდევ 7-დღიან ვადას მისცემს და ამის შემდეგ უკვე გათვალისწინებული არის იძულებითი აღსრულება. და ბოლოს კიდევ გეტყვით, რომ დღეს აი ამ შენობაში სააპელაციო სასამართლოში დილით კიდევ ერთი სხდომა იყო, ამჯერად ივანიშვილის მოქალაქეობაზე ჩანიშნული. სამართლეს უნდა გადაეწყვეტა, იყო თუ არა საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტლება ივანიშვილის მოქალაქეობის ჩამორთმევის ძალოში დატოვების შესახებ სამართლიანი, თუმცა იმის გამო, რომ მტკიცებულებების განხილვა ჯერ ისევ გრძელდება, ეს პროცესი 21 ივნისამდე გადადეს. ნათია, მადლობა. თამთა სანიკიძე საუბრობდა სასამართლოდან პირდაპირ ეთერში.